გამარჯობა, ეს არის ექსპერტ ბაითეგეტა. მე სალომე ვარ და დღეს ვისაუბრებთ გავრცელებულ მითებსა და რეალობაზე, რომელიც ზეთის გამოყენებას ეხება. ძრავის ზეთი არის ის კომპონენტი, რომელიც პირდაპირ განსაზღვრავს ძრავის რესურსს და მუშაობის ხანგრძლივობას. თუმცა მსხვილებს შორის ხშირად ვრცელდება მცდარი შეხედულებები, რაც საბოლოოდ ძრავს უფრო მეტად აზიანებს, ვიდრე იცავს. მოდით ერთად განვიხილოთ რამდენიმე ყველაზე გავრცელებული მითი. რეალობა. დამატება მხოლოდ დონეს აღადგენს, მაგრამ დროთა განმავლობაში ზეთის რესურსი მცირდება. ამიტომ სრული შეცვლა აუცილებელია, რათა ძრავმა იმუშაოს ხანგრძლივად. რეალობა. სქელი ზეთი ძრავისთვის საზიანოა. თანამედროვე ძრავები პირიქით უფრო თხელ ზეთებზეა გათვლილი, რაც გვაძლევს საწვავის ეკონომიას და ახდენს ძრავის სწრაფ შეზრდას სტარტის დროს. ზეთის სიბლანტე ყოველთვის უნდა შეესაბამებოდეს წარმოების რეკომენდაციას. რეალობა. ხარისხიანი ზეთი შეიცავს ყველა იმ ფორმულას, რაც საჭიროა ძრავის უსაფრთხო მუშაობისთვის. ამიტომ დამატებითი ქიმიური საშუალება არა მხოლოდ ზედმეტია, არამედ ზოგჯერ საზიანოდ შეიძლება გახდეს. შესაბამისად, ზეთის სწორი შერჩევა და რეგულარული შეცვლა არის თქვენი ძრავის საიმედოობისა და ხანგრძლივი მუშაობის მთავარი გარანტია. ეს იყო ექსპერტ ბაითეგეტა, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.